Oriatas Excels, Rodesets Ericamda met Horganibma, Costa Rica Shimitis Nakotis, Idvagadas Quites, Virtskits Armoid Kentendrum, Am Tropiculitris, Excels Hectarze, Samudamot Dasakotepotne. Წყვილმა გაყიდა 51 მიწის ნაკვეთი და დაიწყო სხვადასხვა ნაგებობის მშენებლობა. Მათ შორის იყო კლუბი, საბაზო ბანაკი და ხუთი სახლი ხეზე. Მშენებლობა ახლაც გრძელდება, რადგან ამინდების ბრალია. Სეზონური წვიმები ძალიან აფერხებენ სამუშაო პროცესს. Აქ მხოლოდ 4-5 თვე თუ არის შესაძლებელი მშენებლობის წარმოება. Სოფელში შეგხვდებათ ფერმა, კლუბი, კაფე, სადაც მოსახლეობა საღამოობით იკრიბება. Wi-Fi ზონა, დიდი ბაღი და ადგილი კოცონისთვის. Მას შემდეგ, რაც ხეზე აშენებული სახლების შესახებ გავრცელდა ხმები, ამ ადგილების მიმართ ინტერესი 1-2-ად გაიზარდა. Ძირითადი სამუშაო მას შემდეგ იწყება, როდესაც მფლობელი მიწის ნაკვეთს იძენს. Ეს ტროპიკული ტყეა, აქ ყველაფერი ძალიან რთულადაა. Როდესაც თქვენს მისაღებში დიდი ხისტოტი გადის, არ შეიძლება მისი მოჭრა. Მას უბრალოდ უნდა შეეწყოთ, დიზაინი უნდა შეურჩიოთ. Თითოეული სახლის მშენებლობას რამდენიმე თვიდან ერთ წლამდე პერიოდი სჭირდება. Ხელოსნებით განსაკუთრებული ექსტრაორდინალური დაგჭირდებათ. Ეს სახლები ხეებზე ფიფქებივით არიან. Არც ერთი არ გავს მეორეს. Ყველა სახლი განსაკუთრებული და ერთადერთია. Რაც შეეხება ხეებს, ყველა ხე არ გამოდგება მშენებლობისთვის. Ამიტომაც არის, რომ მშენებლობის პროცესში ჩართულია ორი პროფესიონალი ბოტანიკოსი, რომელიც ხის ყველა დეტალს დაწვრილებით სწავლობს. Ამის შემდეგ კიდევ ერთხელ უტარებენ ინსპექტირებას ხის ფესვებს და მხოლოდ ამ პროცედურის შემდეგ აკეთებენ საბოლოო დასკვნას, გამოდგება თუ არა ესა თუ ის ხე მშენებლობისთვის. ყოველ ნაკვეთზე 10-დან 20-მდე მშენებლობისთვის გამოსატეკი ხეა. Სახლის მფლობელები თავად ირჩევენ მათი სახლი ხეზე აშენდება თუ სვიებზე. Ეს არის სრულყოფილი სახლები თავისი კანალიზაციის სისტემით და ელექტროგაყვანილობით. უახლოესი ქალაქი ამ სოფლიდან საკმაოდ მოშორებულია, დაახლოებით 2.5 კილომეტრი. Ამ სოფლის მოსახლეობას უყვარს სიმშვიდე და განსაკუთრებული გარემო. ყველა მფლობელს შეუძლია სურვილის შემთხვევაში სახლის გაქირავება. Პენსიონერებზე მეტად კი ამ ადგილით ახალგაზრდები არიან დაინტერესებულნი. Თელს სოფელში საბაგიროების რთული სისტემაა გადაჭიმული. Ეს აქაური მოსახლეობის გადაადგილების საშუალებაა. Აღჭურვილობის დაქირავება თავარ ოფისშია შესაძლებელი. Აქ ასევე აქტუალურია ხიდები.